კავშირების სივრცეში ამ სახელწოდების ინოვაციურ გამოფენას დღეს გალერეა 9 უმასპინძლებს. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ინოვაციური იდეა ინსტალაციის სახით, რომელზეც მნახველი ტილოებს სივრცეში იხილავს. დამთვალიერებელს მხატვარ ნათია ციკლაურის აბსტრაქტულ და ურბანულ ჟანრში შექმნილი ნამუშევრების ნახვაც შეიძლება. 4 დღის განმავლობაში მნახველს საშუალება ექნება მხატვრის ბოლო 6 წლის განმავლობაში შექმნილი 30-მდე ტილო ნახოს. ნახატების სივრცეში გამოტანა ციკლაურის ახალი ხედვა და ის სამომავლოდ ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას აპირებს. ნათია ციკლაურის პერსონალურ გამოფენას კომპანია ბილაინი წარმოადგენს. ჩემი პირველი პერსონალური გამოფენაა, წარმოდგენილი მაქვს აბსტრაქტები, პეიზაჟები, ინსტალაცია. გამოფენის სახელწოდებაა თავად კავშირები სივრცეში. ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა იმ ინსტალაცია იმდენად, რამდენადაც სივრცეში გამოვიტანე ფერწერული ტილოები და ავსახე მათზე ძველი ცივილიზაციის ქალების ცხოვრება. სამომავლოდ ვაპირებ საინტერესო პროექტებიც წავდგე ჩემი მნახველის წინაშე.